ჰაიტის დედაქალაქ პორტო-პრენსიდან მოქალაქეებს გაუსაძლისი კრიმინალური მდგომარეობის გამო საკუთარი სახლების დატოვება უწევთ. დანაშაულებრივი დაჯგუფებები მათ სახლებში იჭრებიან, ადამიანებს იტაცებენ, აუპატიურებენ, ძარცვავენ, კლავენ და მუდმივად ემუქრებიან. ვითარება იმდენად მძიმეა, რომ მოქალაქეები ოჯახებთან, მცირეწლოვან შვილებთან ერთად ეძებენ თავშესაფრებს. ბევრმა მათგანმა საკუთარი სახლი ისე დატოვა, რომ პირადი ნივთების წამოღებაც ვერ შეძლო. არიან ისეთებიც, ვინც უბრალოდ ქუჩაში დარჩნენ. ადგილობრივები ფიქრობენ, რომ ამ უმძიმეს დანაშაულებს ხელისუფლება ახალისებს. ჰაიტის ხელისუფლებამ გამომაგდო ჩემი სახლიდან. მთავრობა მოკლა ყველა ადამიანი, რომელთაც თქვენ ხედავთ. ეს მთავრობა ხელს უწყობს ძალადობას. ისინი ხედავენ თავდასხმელთა ჯგუფებს, რომლებიც ქუჩაში თავისუფლად გადაადგილდებიან და ადამიანებს ძალადობენ, თუმცა ამის საწინააღმდეგოდ არაფერს აკეთებენ. ჩვენ დავკარგეთ პოლიციელები, რომლებიც გვეხმარებოდნენ თავდასხმელებთან ბრძოლაში. ისინი მთელი ღამე იბრძოდნენ იმისთვის, რომ ჩვენ გადავერჩინეთ. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის მონაცემებით კრიმინალური ბანდები ახლა ჰაიტის რესპუბლიკის დედაქალაქის პორტო-პრენსის 80% აკონტროლებენ. ჰაიტის სამოქალაქო დაცვის დეპარტამენტის მონაცემებით კი სულ მცირე 3,120 ადამიანმა დატოვა პორტო-პრენსის ერთ-ერთი რაიონი, სახელწოდებით კარფურფეი. ვარაუდობენ, რომ კრიმინალური ბანდების უკონტროლო მოქმედებების გამო კიდევ ბევრი ადამიანი გახდება იძულებული, რომ მოძალადეებს გაექცეს. ჰაიტიდან მიგრაციის მაჩვენებელი მაღალია. მხოლოდ გასული წლის შემდეგ ქვეყანა 190,000-ზე მეტმა ადამიანმა დატოვა. საკუთარი სახლებიდან კრიმინალების მიერ გამოძევებული ათასობით ადამიანი კი დახმარებას ელის და იბრძვის გადარჩენისთვის.